ეთერში ახალი სამზედა უცხოეთში მიმდინარე მოვლენები უპრეცედენტო გადაწყვეტილება რუსეთის სათათბიროში არასანქცირებული არციისთვის ჯარიმების რაოდენობა 150-ჯერ გაიზარდა. ახალი კანონით რუსეთში დემონსტრაციის მოწყობა ორგანიზატორებს მილიონი რუბლი დაუჯდებათ. ჯარიმების დამკაცრება პუტინის ხელისუფლების წინააღმდეგ ბოლოთოებში გამართულ მასშტაბურ არციებს უკავშირდება. 251-157-ის წინააღმდეგ რუსეთის სათათბირო მეორე მოსმენით კანონში შესწორება შეიტანა და არასანქცირებული მიტინგის გამართვისთვის ჯარიმის რაოდენობა გაზარდა. კანონპროექტს მხარი მხოლოდ ეძინა ერასიამ დაუჭირა. Очень дорожим свободой. Каждый человек, каждая семья. ძალიან ვაფასებთ თავისუფლებას. თითოეული ადამიანი, ყოველი ოჯახი თავისუფლებას უსაზღვრო სცემს პატივს. მაგრამ დემოკრატია არ ნიშნავს მხოლოდ შესაძლებლობებს და უფლებებს. დემოკრატია ნიშნავს ვალდებულებებსა და პასუხისმგებლობას. სწორედ ამიტომ მივიღეთ ეს კანონი, რომელიც მთელ ევროპაში ნორმაა. Отвечать за свои поступки. ახალი კანონის მიხედვით არასანქცირებული აქციის ორგანიზატორი მილიონი რუბლით დაჯარიმდება, რაც 30000 დოლარის ეკვივალენტია. მომიტინგეს კი 300000 რუბლის გადახდა მოუწევს, რაც 9000 დოლარს შეადგენს. ჩვენმა ფრაქციამ დღეს ყველაფერი გააკეთა, რომ ეს აბსურდი და მავნებლობა გვეჩვენებინა. ამ კანონის მიზანი ხალხისთვის პირის ამოკერვაა. იძინა რუსეთმა ყველა პროცედურა დაარღვია. ისინი პატივს არ სცემენ საზოგადოებას, მათ მოთხოვნებს და საკუთარ ამოხრჩევებს. დებატები სათათბიროში 10 საათი გაგრძელდა. კანონის მიღების შემდეგ ოპოზიციონერი დეპუტატები თუმისინ შეკრებილ აქციას შეუერთდნენ. ეს კანონი ხელისუფლებისა და მართველი პარტიის წინააღმდეგ იქნება მიმართული. ისინი ვერ აცნობიერებენ, რომ ამ გადაწყვეტილებით ორმოს იხრიან. ეს მიგვიყვანს რადიკალიზაციამდე და ხალხი იძულებული გახდება დიდი მასშტაბის ახალი საპროტესტო მოძრაობა დაიწყოს. ისტორიული პასუხისმგებლობა არამხოლოდ იძინა ერასიას ეკისრება. მათვის ამ გადაწყვეტილებას აპლოდისმენტებით შეხვდა. არამედ მათაც, ვინც ამ დეპუტატების უკან კრემლის კედლებში არიან. ეს დეპუტატები უსიტყვოდ ასრულებენ ბრძანებებს. ახალი კანონით აქციაზე იკრძალება სახის დაფარვა. 12 ივნის მოსკოვში მასობრივი დემონსტრაციაა დაგეგმილი. კანონში შეზღუდვები კი უკვე ძალაში შევიდა. ალ-ქაიდას ნომერ მეორე ტერორისტი ლიკვიდირებულია. აბუ ალიბი უპილოტო თვითფრინავიდან გაშვებული რაკეტით პაკისტანში გაანადგურეს. ალიბი ალ-ქაიდას დაჯგუფებაში გადამწყვეტ ფუნქციას ასრულებდა და დასავლეთის ქვეყნების წინააღმდეგ ტერორტებს სწორედ ისდერმავდა. უპილოტო საფრენი აპარატის გამოყენებით ამერიკელებმა წელს პაკისტანში 15 ტერორისტი მოკლეს. ნომერ მეორე ტერორისტის შესახებ ინფორმაციის მიწოდებისთვის ჯილდოს სახით მილიონი დოლარი იყო დაწესებული. მორიგი საზარელი შემთხვევა კანადაში ვანკუვერის ორსტროლაში საფოსტო გზავნილი მიიღეს, რომელშიც ადამიანის სხეულის ნაწილები აღმოჩნდა. ერთ ყუთში ხელისმტევანი იყო, მეორეში ტიტერფი. ეს შემთხვევა სავარაუდოდ კავშირშია პორნომსახიობ ლუკა პოკო მარლოტას საქმესთან. კანადელი ახალგაზრდა ჩინელი სტუდენტის მკვლელობასა და სხეულის დანაწევრებაშია ეჭმიდანილი. რას უპირას კანადის კონსერვატული პარტიის ოფისში საფოსტო ამანათი მიიღეს, რომელშიც ადამიანის ფეხი იყო მოთავსებული. პოლიციამ ეჭმიდანილი ბერლინში დააკავა. დიდთოვლობა ახალ ზელანდიაში სამხრეთ კუნძულზე უამინდობის გამო დაიკეტა გზები, დროებით დაიხურა სტროლებიც. განსაკუთრებით დიდი თოვლი კრაისტჩერჩში მოვიდა. მეტეოროლოგების პროგნოზით თოვა გაგრძელდება და თოვლის საფარი სიმაღლე 1 მეტრს მიაღწევს. კრაისტჩერჩის აეროპორტში რამდენიმე ფრენა გადაიდო, თუმცა აეროპორტი ამ დრომდე ჩვეულ რეჟიმში მუშაობს. სოფლიო უნიკალური ასტრონომიული მოვლენის ვენერას მზის დისტოზე გავლის თვითმხილველი გახდა. მსგავსი ციური მოვლენა 121 წელიწადში ერთხელ ხდება, როდესაც ვენერა დედამიწადამზე ერთ ხაზზე განლარდებიან. ამ დროს მზის დისტოზე მცირე ზომის შავი ლაქა ჩნდება. ვენერას ტრანზიტს მსოფლიოს თითქმის ყველა ქვეყანაში ადევნებდნენ თვალს, გარდა სამხრეთ ამერიკისა და დასავლეთ აფრიკისა. შემდეგი მსგავსი ციური მოვლენის ხილვა 2017 წელს იქნება შესაძლებელი.